დევნილებისათვის საცხოვრებელი ფართების დაკანონების პროცედურა იწყება. Ქვეყნის მასშტაბით არსებულ დევნილთა 815 დასახლებას 42 კაციანი სპეციალური ჯგუფი კიდევ ერთხელ შეისწავლის და შესაბამის დასკვნას მომავალი წლის 1 სექტემბერს ადებს. Რის შემდეგაც აჭარაში მცხოვრები აფხაზეთიდან დევნილი 176 ოჯახს საცხოვრებელი ფართის საკუთრებაში გადაეცემა. Მათ შორისაა ჩაქვის ყოფილი პირველი სკოლის შენობაში შესახლებული 116 ოჯახი. Სახელმწიფო საცხოვრებელ ფართი დევნილებსაც გადასცემს, რომლებმაც ერთჯერადი სახით კომპენსაცია უკვე მიიღეს. Ფართების დაკანონების პროცედურა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრმა აჭარაში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ პირებს გააცნო. Ჩაქვის ყოფილი პირველი საჯარო სკოლის შენობაში შესახლებული 116 ოჯახი 4 წელზე მეტია საცხოვრებლი საკუთრებაში გადაცემას ელოდება. უკვე 4 წელზე მეტია რას დაკანონებას ველოდები და დღემდე არ არის გადაწყვეტილი და დღეს ბატონი მინისტრი დაგვირდა რომ უახლოეს პერიოდში გადაწყდება სამბარ. თუ რა გარეს საყოფაცხოვრებო პრობლემები. დევნილთა და განსახლების მინისტრმა ჩაქვის ყოფილი პირველი სკოლის შენობაში შესახლებულებს აცნობა რომ აღნიშნული კატეგორიის ოჯახები შესწავლის შემდეგ მათ საცხოვრებელი დაჩქარებული წესით სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცემა. გეიდან 8 ჯგუფი მთელი საქართველოს მასშტაბით გავიდა სამუშაოდ ველზე. ეს არის მთავრობის მიერ დამტკიცებული ახალი პროექტი, რაც გულისხმობს დაახლოებით 10000 დევნილის, რომლებიც ცხოვრობენ სახელმწიფოს კუთვნილ შენობებში. მათი ამ მთელი ამ შენობების აზომვა და შემდგომ დაკანონება მოხდება. დღეს ველტოლვილთა და განსახლების მინისტრი არასამთავრობო სექტორისა და სხვადასხვა სამსახურის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე მთავარი შენიშვნები ეკომიგრანტებს, დევნილთა დასაქმებას, განსახლების პოლიტიკასა და წალკაში ჩასახლებულთა პრობლემებს შეეხებოდა. მხოლოდ 12-მა დევნილმა შეიტანა დასაქმებაში წერილი, მეს აღნიშნე, ანუ წერილი კერა განცხადება, რომ დასაქმდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ არ მუშაობს ეს სტრუქტურა, თორემ აბსოლუტურად ყველას უნდა მუშაობა. სახელმწიფომ დაიწყო ცალკე კომისიების შექმნა, ცალკე შესწავლები, ცალკე რაღაცეების კვლევა და ძიება, პრობლემებს ემატება პრობლემა. ამიტომ თვით რომ დაარსებდეს რაღაც პოლიტიკის დოკუმენტი, რაღაც სტრატეგია. მინისტრი წალკაში ჩასვლასა და პრობლემების უშუალოდ გაცნობას გეგმავს. სამინისტრო გრძელვადიან გეგმაზე მუშაობასა და დასაქმების პრობლემის მოგვარებას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად აპირებს. აპირებს ჩასვლას არაერთი დღე, არამედ აი რამდენიმე დღე იქ დარჩენით, რომ თვითოლ სოფელში, თვითოლ ჩასახლებაში მივიდე და თვითოლ ადამიანს უშუალოდ მოუსმინო და ეს იქნება, თქვათ, ერთი მცირე ნაწილი იმ პროგრამისა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ აჭარაში მცხოვრებ ეკომიგრანტებს სტატუსის განსაზღვრისთვის საჭირო მომსახურების მიღება მომდევნო კვირიდან რეგიონში შეეძლებათ. იწყება ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოში, სადაც უნდა შეისწავლოს ადგილობრივი კომისია გეოლოგიური სამსახურის მონაწილეობით, მიანიჭოს ეს კრიტერიუმი და ამის შემდეგ უკვე მოდის სამთავრობო კომისიის თხოვნაზე განსახლება, რომელიც ღებულობს ადასტურებს იმ კომისიის გადაწყვეტილებას ან არადასტურებს. არსებული მონაცემებით აჭარაში სულ 6416 დევნილია რეგისტრირებული, ამათგან 3962 ბათუმის მუნიციპალიტეტში. ბათუმში დღემდე ფართის საკუთრებაში დარეგისტრირებას 276 ოჯახი ელოდება.